რას ხედავთ აი მანქანაში უჩვეულოს და განსხვავებულს? ესპანეთში რო ცენტრავი მოწყვეტილ მანქანასა ნახავ, მოსიარულეს რა უნდა გაგიკვირდე საქართველოში? თან მით უმეტეს, აჰა, მარკა აკვრია უკან, ყოფილი ნაძაღლარი არის, პოლიციაში ნამუშევარია აშკარად. ან შეიძლება ვცდები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში National de Police. მე მგონი nivelaciones არა, ძაღლების ის არის გასაწვრთნელი, იმისი რა ქვია. პიტომნიკის ის არის მანქანა, როგორი ცენტრავი მოწყვეტილი დადის, უნდა უყურო ერთი, რა გვერდულად რომ მიდის.